მოგესალმებით მეგობრები, ყველას მე ვარ და ჩიგიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი და ეს არის ბრავლერის 118 ეპიზოდი. და დღეს როგორც ხედავთ, ვიმყოფებით მერიის წინ, არ ვიცი ზუსტად რატომ, რაღაც მისიაზე უნდა გაგუშვას მერმა და რა ვიცი რა, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარისღლაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ და ასევე რავი, კომენტარებში დაწერთ თუ ელოდებოდით მორიგი ეპიზოდს რა. გამარჯობა Dark Spike, ბარო პუტკუნ, პუტკუნას რატომ ეძახი? გამხდარი ვარ ბიჭო, შენზე გამხდარი ვარ დაჟე. მისმინე, რა შვები აქ ე? აი ლოყუცები გაქ. არაფერი ლოყუცები არ მაქვს ბიჭო. მისიაზე მივდივართ. აჰა, შენც მოდი ხარ ესე იგი, ხო? მე და შენ. და აი ბაზარი არა. ავიდეთ მერთან? 8 ბიტთან. ჰა? კი, წამო, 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 ავირბინოთ უცბად. სადა? მერია, აჰა, ამოვედი. ამო, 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 ზდარო ძმა. წამოვედით აქეთკენ. მერი აქ ხა? სადა ამერიე? 8 ბიტ. ჩემო ძმაო, აუ არა კაბინეტში. აა, მან და ვა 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 ვა, იზვინ, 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 იზვინ. მოვიდი, მოვიდი. აქეთ. ზდაროა, ზდაროა, რა შვები, რა ვახარ? აბა როგორ ხართ? რავი, არა გუშავს, არა გუშავს. მისმინე, რა მისიაზე მივდივართ, აბა როგორ გითხრა? ენერგიულად ხართ? კი, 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 საკაიფოდ, რავი, ხოძე ვართ. არა, შენ რა რატო არ ხარ, ბიჭო? ყველა სპაიკი ერთნაირია, გარუჩ. მაინც გადაკარით. ოპა. და აი ძალამ ძალა და რაღაცები მომეცა. აუ ეს რა დღეშია, დაიქოქა. მშვენიერი. ოკეი. სად გუშვებ აბა, რა უნდა გავაკეთოთ? გითხარი ერთი, აგვიხსენი. მოკლედ ერთი ძალიან უცნაური პლანეტა აღმოვაჩინე, სადაც ანუ სრულიად განსხვავებული ხალხია და სრულიად უცნობი. მაგ ადგილის შესასწავლად გიშვებთ. ვიღაცებს მე უნდა შევისწავლოთ მაგას გვეუბნები. მე მეცნიერებს ვკავართ, საინტერესოა. კი. საინტერესო არის, მაგრამ რავი, რა შუაში ვართ მე და Dark Spike-იტო? ვინმე აი DJ-ი გაგეშვა, DJ Frank-ი გაგეშვა ან ვიღაცა. რაღაც გეშველება ამ სვლისას ჩემი ცოლი ხომ არ გინახიათ. ინფორმაცია მომიტანე მაგათგან. ინფორმაციას მოვიტან და რავი, შენი ცოლი არ გვინახავს არსად ვაფშე. არა, არ გვინახავს, ხო, არ გვინახავს. აუ, სადაიარება ეგ ხალი? რა დღეშია ბიჭო ეს? მისვინე? შენ ნამგზავრი გაქვს უკვე მაგ ხომალდით? ჰა? ცოტა დარტყმულია ჩურჩულით. და ხო, ეგ ვიცი. ისა, არა, მე არა. აუ, აბა მართო არ ვიცით ხომალდის, ე? მარტივ ისამართავია? გაუმკლავდებით? ჰა? და ასე კი მაგით არა და ისე კი პილოტი ვარ. აა, პილოტი ხარ? კი, უბრალოდ ჩართავდა წახვალ. ვა, კოორდინატები ჯიმასკენი, ჩაგვიყარე ან რაღაცა, რო არ დავიკარგოთ კოიქა. galaktikashi sadgats dark spikes miuzer kai pultiani mankani vita da vai asoreps saituna tsavidet kosmos sagzuri midi gadadishens opa tsamovedit chvens aha opa khomaldi chodzea tsamodit migatsilebt okey okey chajekit aha chamovedit opa ravi dazrao me agar chamoval kargi da isa spike dazrao khodze khar ki kai midi aba კაი, კარგად, კარგად. ვახ, სად ვართ ბიჭო, რა ვერ მოვედით? ოპა, რა დარზე პლანეტა გამოჩნდა? რა? გამოჩნდა უკვე? ვა, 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 აქ არ ჩანს, რავი, ვერაფერს ვერ ხედავ. კოსმოსში ვართ იმენა გამოჩხერილები სადღაც. ახლოს ვართ, მოიცა. რა ხმაურია, რა ხმაურია? უკნიდან. რა უკნიდან? რა, რავი, იმას ჭერს რამე? მატორს? რა შვები? რა? კოლეტი გაიჩითა. რა? ცვეჩი რა იმენა? არა. აქ რა გინდა? ცვეჩი რა გინდა? აქ რასაკეთებთ? რასაკეთებთ რა? რასაკეთებ? არ უნდა გეპოვით. აქ რატო ხარ? გეძებ შენი ქმარი თუ რავი, მერი გეძებს. გამოიქეცი რა პონჩი? იმ საძაგელს გამოვეკეცი. რა რა ეფსიძახი რა, რა ლაპარაკია? მისმინე, რო გაიქეცი მე აქ პრობლემებს შეგვიქმნი ჩვენ, არ იცი? ეგონება რომ მოგიტაცეთ ან რაღაც. რა შუაში ვართ ჩვენ ვაფშე? მიშველეთ, რა ვერ გიშველით, ვერაფრით, რა შუაში ვართ? აუ ეს ეხა შარს აკვიდებს. Dark Spike, რამე უნდა მოვიფიქროთ? უკან ხო არ გავბრუნდებით ეხა? რამდენი ხანია უგზავრობთ? იცი, 5 საათია იქ ვართ, გზაში ვართ. ო, რა ხდება, ე? ვა, ხვა, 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 ხრები ხდება, ბიჭო, რაღაცა სჭირს იმას. გასასწორებელია უეჭველი. რა სჭირს? ვა, ხვა, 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 ხვა. რა ჯანდაბა სჭირს, ე? აი, მართლა ეს რა არის, ბიჭო, გამოშტერდა მე მგონი ისა, ხო? კონტროლს კარგავთ ბიჭო, მე მგონი. ოხ, რა ხდება? არა, ბიჭო, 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 დაერხა ხომალდს. ოხ, აუ რა, რა ისა, Dark Spike.
საჯანდაბაში ვართ, ეს რა ადგილია, ბიჭო? აუ, თავი მისკდება, აუ, არ ვიცი. რა მოუვიდა ხომალდს? ვიღაცამ რაღაცა გაგვარწყა, ხო, მე მგონი? თუ რა იყო ეს, რა უბედურება იყო? იმენა ომი დაგვიწეს ეგრევე. აუ, რა ვიძმაო. რა ადგილას ვართ? ამას შეხედე, ბიჭო, რაღაცები არის აშენებული, რაღაც დასახლებულო ადგილას ვართ. რა ჯუნგლებია თუ რა არის? აქ მომათრევდნენ ეგეც ბუნდონად. ბოლოს რაც მახსოვს, დაობ მე ეგეც არ მახსოვს, გათშული ვიყავი მთელი ეგ დრო. ვახ, კოლეტი სადაა, ე? კოლეტი ნახ, გინახავს? კოლეტი ვერ ნახე? არიცი? ჯანდაბა, ბუნდო, იქნებ გაიხსენო რამე, იქნებ დაინახე კოლეტი, საწავიდა. ცალკე მიყავდათ. დაინახე ცალკე მიყავდათ. აუ, კოლეტი სადღაც იყოლებათ გამომწყდეული, ხო ცალკე ალბათ. აუ, დაგვბრიდავს რვაბიტი, მაგრამ აქედან როგორ წავიდით? სკივში არაფერი არ დევს, აქ რა არის? აუ, ეს რა არის? არსად არაფერი არა, წყალია, ვახ, წყალ შევისხავ მაინც აქ. აქ პატარა ბავშვები ყავთ, აზი არ ვარ. მე დავხატავ ბალახს, შენ ფუნჯი მომიტანე. რაფერია ბალახი? რაფერი და მწვანე. აუ, რა? ალფრედო, შანსი არა, ალფრედო. ალფრედო. გახსო არა, ეს აუ, ეს არის ჩემი თუთი ყუში, თუ არიცი? დაჩი გამომიშვი აქედა, აუ ბოდიში მომიხვდა. გამომიშვი აქედა, რა აქ რა გინდა ვაფშე? ვა, ეს ჩემი თუთი ყუშია, ორი წელია არ მინახავს. ხა და უცოცხალი როგორ ხარ, ე? მეტეორს ეს გადაურჩა და მე ვიყავი ორი წელი კომაში თუ რაღაც. ვიღაც იდიოტმა იდიოტებმა დამიჭირეს. დაგად რაო? დაგად მომიყვანეს აქით. აა, გადმოგიყვანეს? მისმინე, აქედა ვერ გამოგიყვან, არ არის მანდ რამე? ჰა, ნახე, აბა კარგად ერთი. აქ რაღაცა უნდა იყოს. კნოპკა ან რაღაცა. კი, მოიცა, მოუძებნო. ნახე, აბა ნახე, ნახე, ნახე. აუ, რა დაჭკვიანებულა ალფრედო. გადაობ. ოპა, იპოვა, იპოვა, იპოვა. ისა, გააღე, გააღე რა. დაამაგრე. აქ ვიღაცა სარმორია. ვიღაცის სარმორია. ოპა, ჩემი იქნება უჭული. ნუ მირტყავ, ბიჭო, ისედაც ცუდად ვარ. ვახ, ალფრედო. ეს რეებია. ეს მომაცილი. აჰა, ეს თუ გაგისტორდება, შენ ჭამე, რავი. აქ რეებია, ნახო აბა. ოპა, ჩემი ფულსეტი. გამოიცალე ბიჭო, ხელი არ ახლო არაფერს. ოპა. ესეც ასე, ეს რა არის ბიჭო? ეს ჩემი არაა, ეს დაითრიე, რავი, თუ გინდა. ოპა, საჭმელები რეები გაქვს, აქ რეები მოგიხოთავს. მისმინე, ვინ არიან ესენი ასე ხარ ვაფშე? ჰა? ალფრედო. ტიპმა რა დაამუღამა ბაზარი ტვინიც მოემატა აშკარად. ადრე მარტო იმეორებდა ყველაფერს. ვერ არიან. გიჟები არიან, აუ ვიღაცა, აუ გავარკვევთ ყველაფერს რა. ბრონი გაქვს? ბრონი დაითრიე? ჰა? კი, დავაი ეგა, ხოძე ვართ, ხო ესე იგი. ტაკ, მაიცადე, მაიცადე, მაიცადე ალფრედო, არ დაგიჭირონ კიდევ ერთხელ რა. ოპა, ვიღაცა დავინახე იქ. აშკარად ვიღაცა იყო. ნელა ბიჭო, მოკლედ, მოდი გავარკვიოთ ესენი ვინ არიან, ეგრევე თავს არ დაუესხათ რა. Просто თან ეგრევე არც გამოჩდეთ. ვა, ვიღაცა მიყურებს ბიჭო, დამინახა. და სახლში წამიყვან, წაგიყვან აბა რასვის. აუ, ვიღაცა გაიჭითა, მხედავს. ბარო ძმა, ბარო ბრაცი, ე, რა ვახართ? მისვინეთ, აგ რატო ვიყავი გამომწყდეული? გამარჯობა, რა გამარჯობა, გამომწყდეული რატო ვიყავით ციხეებში, ჰა? ე, არ უნდა მაგას, შენ ვინ ხარ ვაფშე? ვინები ხართ აქ, რა გვინდა, ე? კოსმოსიდან აქ როგორ გავიჭიდეთ ვინმე აგვიხსნის? ყურებზე ნიორს დაგაჭრით ბიჭო, არ გვინდა აქ პრობლემები რა? ჩვენ ბრავლერები ვართ, ჩვენც ბრავლერები ვართ, მე ეს უცხო პლანეტელს რო გავს, უცხო პლანეტელები კი არ ვართ, რას დაგვიჭირეთ აქ ბიჭო? ყველანი ერთ მხარეს ვართ. აა, ჩვენ სიმონ საიდან ხართ მაშინ? კაი, საიდან ვართ და კოსმოთაუნიდან არის ეს? მე ბრაულტაუნიდან ვართ, ერთად ვართ, რავი, ერთად წამოვედით კოსმოსში ვიყავით და ჩამოვარდით. ან როგორ დაგვინახეთ იქ? როგორ ჩამოყარეთ? ხო, ეს ჩემი თუთი ყუშია, მე იმას ვქენი, მე დავითრიე, მე გავზარდი ყველაფერი. აა, ბოდიში ცუდი დახვედრისთვის. ჩვენი ხომალდი სადაა, მითხარით? ვაფშე არაფერი არ გვახსოვს, ძმაო, ცუდად ვართ, იმინა. ეხა გამოუფხიზლდით. და თუთი ყუში რო არა, ალბათ მანდ ვიქნებოდით კიდე. მერს დაგალაპარაკებთ, მერი ვინაა? მერი რომელია, ე? მერი მე ვარ. ოპა. კოროლა, კოროლა, კაროლა, ვინაა? კაროლანიტა, ბიჭო. კაროლა არა, ტოროლა ვინ ახარ? დაჩი არ გახსოვს? დაჩი, ვინ უნდა, რა უნდა მახსოვდეს? რა უნდა მახსოვდეს, ბიჭო? ჩვენ ხომალდს მეხი დაეცა. მეხი კი არა, ბიჭო, რაღაცა გაგვარტყეს, ამ ავადმყოფებმა, მე მგონი. კოალა ვარ მე, ხო? გეტყობა, კოალა რო ხარ, კაროლა გერქვა წეღან. ეხა კოალა ქქვია, უცნაური როჟა ხარ. ხომალდი გაფუჭებულია და სადაა? რა უყავით ჩემი ხომალდი, ბიჭო? ჭყვიდან არ გადამიყვანოთ. მე ხო ხარ შენ, ძმაო? შენ იმას ვიცი, ჩაულებრივ ნიტას ვიცნობ. კოალა რო ხარ, არ ვიცი, არ გამიგია შენ შეესახებ. ნიტას ვიცნობ, ჩემი მეგობარი. აქ რა საკეთებთ ვაფშე? რატო ჩამოგვაგდეთ, ჰა?
ამიხსნი ყველაფერს წესიერად გამართულად. ჩამოგაგდეთ, იმიტომ რომ დაგვიბინძურე ჰაერი. ჰაერი როგორ დაგიბინძურე, ბიჭო? კოსმოსში ვიყავით, ვაფშე არ ყოფილვართ ატმოსფეროში შემოსულები. უცხო პლანეტელები გვეგონეთ და ჩამოგაგდეთ. ბიჭო, უცხო კაი, ეს უცხო პლანეტელს გავს. მე რითი ვგავარ უცხო პლანეტელს? ან რავი, იქ როგორ დაგვინახეთ ვაფშე, ბიჭო? რა რეები გაქვთ აქ ვაფშე? რაზე საუბრობთ? რა კოსმოსი, უცხო პლანეტელები? ხართ, არ ვართ უცხო პლანეტელები, ბიჭო. ეს არის კოსმოსიდან, სხვა პლანეტიდან აიდიაში უცხო პლანეტელი გამოდის, მაგრამ ანუ ბრავლერია ესეც. ერთ გალაქტიკაში ვართ ყველანი. აუ, რა იმენა, ტანკში ცხოვრობთ ხო ვაფშე? აზე არ ხართ არაფრის. და ჩამოგაგდეთ. ადვილად გაკეთდება არა უშავს. რა გაკეთდება, ისიც არიცით სად არის. აუ, მაგ გარშარში ვართ რა, სპაიკ. რამე უნდა მოვიფიქროთ. ადვილად გაკეთდება თქვენი ხომალდი, დიდი არაფერი გაფუჭდა. აუ, კაროჩე რა. კაი, მოკლედ მოვიფიქრებთ, არი ნერვიულო რა. ჩვენი მეგობარი, კოლეტი, არ გინახავთ? არ სად გინახავს აქ, ეგეც არ ვიცნობთ არავის. აუ, კაროჩე რა. ეხა კოლეტიც მოსაძებნი ყავს, ხომალდი გასაკეთებელი გვაქვს. რამდენი პრობლემა გვაქვს ასე? ხარ სპაიკ? კიდე პლუს შარი, ცვეჩი. ვინა კოლეტი თუ ვიღაც? ვინდა აი ეს რა ქალაქიდანაცაა, მაგ ქალაქის მერის ცოლია. და ეგ თუ დავკარგეთ, მაგ გარშარში ვართ ყველანი. ხო, თქვი შარს აქ კიდევს თქო? უეჭველი ცვეჩი, იმენა შარი აქ კიდა ეგრევე. კაროჩე რა. წარმატებები რავი. წარმატებები გუშველის კი ეხა. აх, საწავიდეთ ეხა, რავი, ციხეში ჩავჯდეთ უკან, დავისვენოთ? სული სად მოვითქვა, რა გავაკეთო აქ ვაფშე? რა ქალაქია ის, რა სათხარტ? აჰა, ვიღაცის სახლია აქ, წამოვიდეთ, დაოთვალიერო რა ქალაქი გაქვთ აქ. აქ მოძებნით, ახლოს იქნება სადმე. თუ ნიორს დაგაჭრით, თუ ნიორი დაგაჭრათ ყურებს. აუ, ეს რა არის? ეს რა არის? ერთი წუთი. ვინმე მომიხსენით, ეს რა ადგილია? ეს არის კაზინო? რა? რას ქვია კაზინო, ბიჭო? ვინ მომპარა ჩემი ბიზნეს იდეა, ე? რა კაზინო? პირველი კაზინო მე გავხსენი მთელი მასში, ბრავლერეთში, ბიჭო. ეს რა? ჩემი კაზინო არის კაკაკა კაზინო. რა კაკაკა კაზინო, ბიჭო? აუ, რამდენი ფულია ეგ? ვინ მუშაობთ, ბიჭო? აუ, ნახეთ, რეები აქვთ აქ მოხოდილი ხალხო. კიდე ბილიარდის მაგიდები? ო, აიმე, ეს რა არის? რულეტკა გაიჭითა. ნახე ამას, შეხედე ერთი. რეები აქვთ აქ. ღადაობ, ეს რა არის? აქ კიდე რაღაცა ცალკე თამაში? ოპა. ვაა, ქვევით წყალია და ჩვეულებრივ დავდივარ წყლისებით. ხო, ეს ჩვენი სახელგანთქმული კაზინოა. ასე ხო არ? რა, ბიჭო? კაზინო ნახე. ჩემს მეტი კაზინო არავის არ უნდა გქონდეს, არ მაინტერესებს, რას ქვია, ბიჭო? აუ, რას მირწყავე? ჰა? გოლდკოინები მოვტეხე, ჩუ ბაზარი არა. ჰა? მაგრამ მუშაობს ზან. აა, მაგას გაჩვენებთ მე რეკლამებს რო გავუშვებ და მოხვდავ ჩემ კაზინოს, ამაზე შვიჯერდიც რო გავაკეთებ, მაგას ნახავთ. მთელი ყველა ბრავლერი ჩემთან რო იქნება ყველა ქალაქიდან. ამოდი სპაიკ. ისე სადმე დაგვაძინეთ ახლა, არ მაინტერესებს რა. ის გაგვიფუჭეთ, ეს გაგვიფუჭეთ, რავი, დაღლილები ვართ აქ ხალხი, დაღამდა რავი, არ დაღამდა საღამო ამ იდეაში უკვე. მამეთ, მაინც. სადმე დამაძინეთ მოკლედ რა. არიცით ადგილი, ბიჭო? მოგვეცით რამე. დასაფენი. დიახ, რა დიახ? საწავიდე. რა ამებს გვაძლევთ? სასტუმრო არამე არ გაქვთ, ხეზე სახლი არ გაქვთ რამე ამდენ ჯუგლებში. აუ, დარკსპაიკს წაუნყევი რა და ალფრედო წამო შენც რა. მარტო ჩვენებია ეგ. კაი, გასაგებია. აბა, ეს რა არის ერთი წუთი? აქ რა შუშის რაღაცაა ეგ? აგერ პალატკები ქონიათ, ბიჭო? აქ ვინმე ცხოვრობს? არავინ არ ცხოვრობს, ბიჭო. აგერ მოვიდეთ. პალატკები გაიჭიდა. ალფრედო, რავი, აგერ დარკსპაიკ, შენ აგერ დაწექი, მე აგერ დავწვევი რა აქეთკენ. და всё, აქ ვიყოთ. ე, აქ არ შემოხვიდეთ. ჩვენია, всё, არ შემოხვიდეთ. არ შემოხვიდეთ, არ მაინტერესებს. დამინგრიეს აქ ხომალდი, ეხა აქ ვართ ჩვენ, არ გვაინტერესებს. ვაო, წადით აქედან. თქვენ თუ გონიათ, ვერ მოგერევით, ორი კაცი გაგიგდებთ ციხე ქვეშ თელ ქალაქს. წადით აქედან, ბიჭო. შემო ალფრედო. კარგი, შეგიძლიათ დარჩეთ. ჯიგარი ხარ, წავედი, აბა. დარკსპაიკ, მოკლედ, მოდი ერთი ღამე დავშით აქ და ხვალ კოლეტი მოუძებნოთ. რა პროსტა, ეხა ენერგია მაქვს 0-ზე. ჩაიხედე სკილში. ოპა, ეს შენ მოტეხე? საალ. უნიჭიერესი ტიპი ხარ. აა, ჩემი კაზინოდან არ მოტეხო, იცოდე, რო ითამაშებ ხოლმე. დამიფინეთ რამე, დავიძინო. მოდი აქ დაწექი სადმე, რავი. აუ, რა დაგიფინო? აგერ მაგ. აჰა, აი აგერ დაწექი. აგერ დაწექი, всё. აგერ მეუწვევი. და რავი, შენ იქ დაწექი, აქ არ მოხვიდებ რა. ერთი პალატკა აქ მარტო. ეს. აჰა, ამასაც და ესე დაგიფინე. ჩემზე კაი საწოლი შენ გაგძმაო, მეტი რა გაგიკეთო. Всё, რა, მოკლედ მეგობრებო.
დღეისათვის სულ ეს იყო. აღარ ვიცი ხარ რა გავაკეთო. დავისვენებთ ცოტას, ცოტა სულს მოვითქვათ. მაინც მძიმე დღე გქონდა ხოლაზე ხარ რა? რას მიყურე ბიჭო? რა გინდა? რა გინდა მეთქი? სულ წავიდა. მოკლედ, გემშვიდობებით ნახვამდის, შემდეგ ეპიზოდში კოლეგებს მოუძებნით და უეცდებით ის პლანეტაც ვიპოვოთ რა, ისე რომ მისია შევასრულოთ და მერე დავბრუნდეთ ჩვენს კოსმოთაუნში რა. მოკლედ, გემშვიდობებით ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.